Harçanobamde sami dğe darçam. Kveqanashiki pandemiya mzvinvarebs. Qovelqeurat virus atobit adamiani etsireba. Isine vints atsrisken da distantsiis datsvisken mogvitsodeben aktsiebs da parto mashtabur shekrebebs tava daorganizeben. Epidemiologiurat saptxis shemtsveli ert-erti aseti ghonizieba dedakhalakshi martvolma gundma mkhardamjerebtan ertad dges gamarta. Gamonaklisi arts opozitsia iqo rotsa Ex-prezidentis gathavisuphlebis motkhovnit randomime dghis tsin Tbilisis tsentrshi 10000-obit adamiani shekreba. Rogorc chans politikuri subyektebi zalauphlebis mopovebis an shenarchunebis survelit imdenad dabrmavebulebi arian rom chamftelobas matvis chalis fasi aqs. Ეს კადრები დღეს გამართული მართველი გუნდის მიერ დაგეგმილი წინა საარჩევნო შემაჯამებელი შეხვედრიდანაა. ათეულობით ათასი კაცი ქართულმა უცნებამ დედაქალაქის ცენტრში შეკრიბა. Რაზე მსჯელობდნენ ბუნდოვანია, თუმცა რაც კარგად ჩანდა ის იყო, რომ ხალხმრავალ ღონისძიებაზე მოქალაქეებს შორის დისტანცია დაცული არ იყო. პირბადეები ეკეთათ, მაგრამ მეხუთე ტალღის პირობებში COVID-19-ის გავრცელების რისკისგან თავის დაზღვევის მთავარ არგუმენტად ვერც ეს გამოდგება. ივანიშვილის გუნდი წინააღმდეგობაში ქვეყნის მთავარი ეპიდემიოლოგების რეკომენდაციებთან მოდის, რომლებიც მუდმივად იმას იმეორებენ, რომ მასობრივი თავშეყრა და სოციალური ღონისძიებები დროებით უნდა გადავდოთ. Როგორც ჩანს, ოცნების გუნდისთვის პარტიულ ინტერესს ჯანმრთელობის ფასი აქვს. Რისკები ვერ ან არ დაინახეს ოპოზიციაში, როცა დედაქალაქში 14 ოქტომბერს ფართო მასშტაბიანი აქცია თავისუფლება მიშას დაგეგმეს. Თავისუფლების მოედანზე მაშინაც ათასობით ადამიანი შეიკრიბა. ძალაუფლების მოპოვების და წინასაარჩევნოდ პარტიის პიარის სურვილი იმდენად ძლიერი აღმოჩნდა, რომ მთავარ ოპოზიციურ ძალას რეგულაციები გადაავიწყდა. Თბილისის ცენტრში შეკრებილთა უმრავლესობას პირბადე არ ეკეთა. დისტანციის დაცვაზე კი თავის დავად საუბარი ზედმეტია. Darchi sakhshi gavrtkhildit ertmanitis jamrtelobas da itsavit distantsia ataret pirbade. Epidemiologebis moçodebebi avitsqdebat aktsiebis organizatorebs. Vim fikrobs adamianebze romelta jamrtelobas khalkhmraval aktsiebze qopnit saptxe ekneba. Gamodis rom aravin. Batumis kuchebshi gamokitkhulebi ghiat ambobe rom partiebe mkholod zalauphlebasa da sakutar savardzlebze arian orientirebulni. Халхсе, როგორც ასეთი, არ ამგონია რომ ფიქრობდნენ რადგან. Როდესაც ხალხზე ფიქრობდნენ, ასეთ ფართომასშტაბიან აქციებს არც ნაციონალური მოძრაობა მოაწყობდა და არც ქართული ოცნება. Საკუთარი ადგილისთვის ბრძოლობენ ამ ეტაპზე ორივე პარტია. Ადამიანი არა, ყველა ხო, მე საგერა სიგარეტს ვეცები, აა მოხსნილი მაქვს პირბადე, ხო? მაგრამ ახლა აქციაზე ვის შეკრება მაინ? Არავის არ ეკრება, ნახევარ შეკრება მოხსნილი პირბადე. ხოში? Da ise da ez zapirispireba damtavdes unda bolobolos ra khalki gadakiden etmanis jobia soplis meurnobas mikhedun da tsarmeba ragatsa shekvra ro khalki dasakvs ხალხმრავალ შეკრებებზე გასვლით რეგულაციებს უგულებელ ყოფს თავად საზოგადოებაც. ჩვენს მიერ გამოკითხულებში აღმოჩნდა ისეთიც, ვინც თქვა, რომ დიდი წილი პასუხისმგებლობა ხალხზე მოდის. Საფრთხე არის კი, რა თქმა უნდა, ამ ხელ მასშტაბის აქციები იმართება. Халхсе, ასე ვთქვათ, ამ შემთხვევაში არავინ არ ფიქრობს. Ანუ თვითონ ხალხსაც უნდა კონდეს იმის შეგნება, თუ ხედავ საფრთხეს, არ უნდა წავიდეს და რადგან მიდის, ესე იგი თავის თავზე პასუხისმგებელი თვითონ არის. პოლიტიკური პარტიები ამ დროს რაზე ფიქრობენ, ან ვიცი? საკუთარ თავზე და მათ სარგებელზე ალბათ, არ ვიცი. Халხსე რო ამ შემთხვევაში არ ფიქრობენ, ეგ ფაქტია, თორე რო ფიქრობდნენ, შეზღუდვებს ვისთვის აწესებენ? Თუ ხალხი მიყავთ აქციებზე. Politologi ambobs, rom mashtaburi aktsiebis gamartvaze tanxebis kharjvit khelisuflebam tu opozitsiam khalkhistvis bevri siketis gaketebaze tkva uari. Gia Masalkinis mosazrebit, khalkhmravali shekrebebi politikuri piaris natsilia, romelits isets mdzime epidemiologiur mdgomareobas kidev upro gaartuleps. Qvela sakartvelozovni adamiani khvteba, rom epidemiologiuri tvasazrisit es aris zalyan sashishi
თასკე თავყრილობა ხო ჯერტი ხალხი მანქანებში საათების გამო გამალოში გამოკეტილები იქ თბილისში და თბილისიდან უკან და შემდეგ ნუ ამდერი ათასობით ხალხი ერთად შეკრებილნი ბუნებრივია ეს დამძიმებს შემი აზრით ეპიდემიოლოგიურ სიტუაციას მაგრამ ამავში ორივე მხარე იქნება ერთნაირად დამნაშავე გინთ ოცნების აქცია ვიღო და გინთ ნაციონალების აქცია Koronavirüsis pandemiyası dğemde sakartveloşi 10000-ამდე ადამიანია მსხვერპლა. Რეგულაციების დაუცველობა ეპიდვითარებას ყოველდღიურად ართულებს. Ამას კი ხელს პოლიტიკოსებიც უწყობენ. ოპოზიციური თუ მართველი პარტიის წარმომადგენლები საკუთარი ძალაუფლების საპირწონედ ადამიანების ჯანმრთელობას რისკავენ.